მოგესალმებით. მე გახლავართ გია მურღულია. დღეს ჩვენ გავიცნობთ ვაჟაბ შაველას, როგორც პუბლიცისტს და ვისაუბრებთ მის შესანიშნავ წერილზე, რომელსაც ჰქვია კოსმოპოლიტიზმი და პატრიოტიზმი. ეს წერილი დაიწერა 1905 წელს. გახსოვთ არა რა დროა ესა? ეს არის რუსეთის პირველი რევოლუციის დრო, როდესაც რუსეთის იმპერია აირდაირია და გაჩნდა თვალსაზრისი, უფრო სწორად უკვე გაჩენილი იყო, მაგრამ მომძლავრდა ასეთი თვალსაზრისი, რომ დასრულდა დრო ნაციონალური სახელმწიფოებისა, დასრულდა დრო ადამიანისა, რომელიც არის იდენტიფიცირებული გარკვეულ ერთთან, და მოვიდა დრო იმ ადამიანებისა, რომლებიც ერთიან, თლიან, ბედნიერ სამყაროს შექმნიან და რომლებიც იქნებიან კოსმოპოლიტები. რას ნიშნავს კოსმოპოლიტიზმი, რას ნიშნავს კოსმოპოლიტი? ორივე არის ბერძნული, ძველი ბერძნული სიტყვა, კოსმოსიც და პოლისიც. კოსმოსი ნიშნავს სამყაროს, პოლისი ნიშნავს ქალაქს. მოკლედ, სამყაროს მოქალაქეობას გამოხატავს ეს ცნება, კოსმოპოლიტიზმი. და ვაჟაბ შაველას წერილის სათაურის მეორე სიტყვა რა არის? ეს ალბათ საყოველთაოდ ცნობილია. პატრიოტიზმი, პატრიოტობა, ეს არის სამშობლოს სიყვარული. განცდა შენი სამშობლოსში, შენი სამშობლოსი, შენს გონებაში, შენს გულსა და შენს ქცევაში. უპირისპირდება თუ არა ეს ორი ცნება ერთმანეთს? ძალიან საინტერესო ამბავი გახლავთ ეს. მაგალითად, ისეთი დიდი მოაზროვნე, როგორიც არის ერაზმ როტერდამელი, ამბობდა, პირდაპირ აცხადებდა: ჩემი სამშობლო იქ არის, სადაც ჩემი ბიბლიოთეკაო. რას ნიშნავს ეს? როგორ შეიძლება გავიგოთ ეს ნათქვამი? ნუ თუ შენი სამშობლო ის არის, სადაც შენ კარგად გრძნობ თავს, სადაც შეგიძლია შენი ფიქრი იფიქრო, სადაც შეგიძლია შენი გრძნობა იგრძნო, სადაც შეგიძლია საკუთარი თავი გამოხატო, ასეთ შემთხვევაში მართლაც მთელი სამყარო შეიძლება იქცეს შენ სამშობლოდ და შენ ამ სამყაროს მოქალაქე გამოხვიდე, იმიტომ რომ შენი ფიქრის ფიქრი, შენი გრძნობის გრძნობა და ამ ყველაფრის გამოხატვაც, კაცმა რომ თქვას, ყველგან შეიძლება. მაგრამ არის თუ არა ეს მართალი? ამ ქვეყნად ძალიან ბევრი ადამიანი ცხოვრობს, რომელიც თქვენ გეტყვით, რომ ეს მართალი არ არის და ის, რასაც სამშობლო შეგრძნება ჰქვია, გაცილებით უფრო რეალურია და გაცილებით მაღლა დგას იმაზე, რასაც ჰქვია მთელი სამყაროს მოქალაქეობის შეგრძნება. მოდით ამ კონტექსში ვახსენოთ კიდევ ერთი ცნება, სანამ უშუალოდ გადავიდოდეთ წერილის განხილვაზე. ეს ცნება გახლავთ გლობალიზაცია. და დღეს ძალიან პოპულარული ცნებაა. გლობალიზმი რას გამოხატავს? გლობალიზაცია რას გამოხატავს? ეს არის ერთიანი სამყაროს იდეა. ამ ერთიანობის ქოლგის ქვეშ იგულისხმება როგორც პოლიტიკა, ისე ეკონომიკა, ისე კულტურა და ისე ყოფა. რას ნიშნავს ის, რომ თანამედროვე სამყაროში თითქმის ყველგან დედამიწის ნებისმიერ წერტილში ადამიანები ერთსა და იმავე ფილმებს უყურებენ, ერთი და იგივე სიმღერები მოსწონთ? თითქოს მოხდა ისე, რომ ადამიანთა გემოვნება და ფიქრის კულტურა არა მხოლოდ დაუახლოვდა ერთმანეთს, არამედ გაუიგივდა კიდეც ერთმანეთს. მე, ჩემი მსგავსი ადამიანი, შეიძლება ვიპოვო, აქო ვიპოვე ჩემ ქვეყანაში, შეიძლება ვიპოვო ევროპაშიც, ამერიკაშიც, აფრიკაშიც, აზიაშიც, ყველგან. ამ თვითმფრინავებმა კიდევ ისე შეამოკლეს მანძილი და დრო, რომ სამყარო თითქოს მართლაც ერთ პატარა სახლს დაემსგავსა,
და ამ სახლის ნებისმიერ ბინადართან ჩვენ შეგვიძლია ყოველწამიერი ურთიერთობა ქონდეს. და რა არის ამაში ცუდი? არც არაფერი, კაცმა რომ თქვას, მაგრამ თუ ეს ერთიანობა არა მრავალფეროვნების ჰარმონიას არამედ მანივენილირებელ, გამაერთიანებელ, მოდი დავამატოთ განსაზღვრება, ცუდად გამაერთიანებელ პათოსს გამოხატავს და ნიშნავს, მაშინ ეს უკვე პრობლემაა და ამაზე მიანიშნებს სწორედ ვაჟა-ფშაველა. მაგალითად, ანტიგლობალისტები, რომლებიც ხანდახან გამოდიან ხოლმე და დემონსტრაციებს აწყობენ თანამედროვე მსოფლიოში, განსაკუთრებით ძლიერი სახელმწიფოების მეთაურები რომ იკრიბებიან ხოლმე აი მაშინ და იქ, აი ესენი სწორედ ასეთი ტიპის ნაკლოვანებებზე მიანიშნებენ, რომ მე გლობალიზაცია მიშლის ხელს რომ დავრჩე იმათ, ვინც და რაც ვარ. მიშლის ხელს რომ ჩემი ღირებულებები შევინახო, პატივი ვცემათ, ჩემი ტრადიციები გამოვხატო და პატივი მივაგო მათ. ასე ლაპარაკობენ ისინი. და ვინ არის მართალი? აი ამ კითხვაზე პასუხის გასაცემად დაიწერა სწორედ ეს წერილი. მოდი წავიკითხოთ პირველი ფრაზა, პირველი მცირე ნაწილი ამ წერილისა, რომელშიც ვაჟა-ფშაველა ერთმანეთს არ უპირისპირებს კოსმოპოლიტიზმსა და პატრიოტიზმს. აი ნახეთ რას ამბობს ვაჟა-ფშაველა. ზოგს გონია, რომ ნამდვილი პატრიოტიზმი ეწინააღმდეგება კოსმოპოლიტიზმს. მაგრამ ეს შეცდომაა. ყოველი ნამდვილი პატრიოტი კოსმოპოლიტია, ისე როგორც ყოველი გონიერი კოსმოპოლიტი და არა ჩვენებური, ჩხილებში უწერი ეს, პატრიოტია. მოდი გავმარტოთ ეს რა, რატომ ჩაწერა ჩხილებში ვაჟა-ფშაველამ ეს, მაგრამ არა ჩვენებურიო? რას გულისხმობს ამაში? იმას გულისხმობს, რომ ხანდახან ჩვენ ქართველებს მოგწონს ხოლმე წამხედურობა. ხანდახან ავიტაცებთ ხოლმე რაღაცა იდეას და მაინც და მაინც კარგად არ ვაცნობიერებთ ხოლმე იმას, რა შედეგი შეიძლება მოხდეს ამ იდეის ცხოვრებაში სრულ გატარებას, სრულ რეალიზებას. ვაჟა-ფშაველა ჩვენ გვეუბნება, რომ ეს ორი ცნება ერთმანეთს არ უნდა დაუპირისპიროს გონიერმა ადამიანმა. კი, მაგრამ ყველა მტკიცებულებას, ყველა მტკიცებას უფრო სწორად სჭირდება არგუმენტი. რა არგუმენტი აქვს ვაჟა-ფშაველას? აი ნახეთ რას ამბობს ის. რომელი ადამიანიც თავის ერს ემსახურება კეთილ გონიერად და ცდილობს თავისი სამშობლო აღამაღლოს გონებრივ, ქონებრივ და ზნეობრივ, ამით ის უმზადებს მთელს კაცობრიობას საუკეთესო წევრებს, საუკეთესო მეგობარს, ხელს უწყობს მთელი კაცობრიობის განვითარებას, კეთილ დღეობას. თუ მთელის ერის განვითარებისათვის საჭირო კერძო ადამიანთა აღზრდა, აგრეთვე ცალკე ერების აღზრდა საჭირო, რათა კაცობრიობა წარმოადგენდეს განვითარებულს ჯგუფსა. მასადამე დააკვირდით რას გვეუბნება ჩვენ ვაჟა-ფშაველა. ყოველი ადამიანი, ჯერ დავანებოთ თავი, თავისი ქვეყნისთვის ირჯება ის თუ მთლიანად კაცობრიობისთვის, სამ მთავარ რაღაცას განასახიერებს. პირველი, ეს არის გონებრივი განვითარება, ინტელექტი. მეორე, ეს არის ქონებრივი განზომილება, ანუ ეკონომიკა. და მესამე, ეს არის ზნეობრივი განზომილება, ანუ ის პრინციპები, რომლითაც ჩვენ ცხოვრობთ და რომლებიც ისტორიულად ჩამოყალიბებულნი აგვარებენ ჩვენს ურთიერთობებს ერთმანეთში ისე, რომ არც ერთმა ჩვენგანმა საკუთარი ღირსება არ დაკარგოს. დანარჩენი ნებისმიერი საქციელი სწდება ზნეობის საზღვრებს და ადამიანური ღირსების საზღვრებსაც. ძალიან საინტერესოდ აგრძელებს ვაჟა-ფშაველა ამ წერილში თავის მსჯელობას. ის გვეუბნება, რომ გენიოსები ეროვნულობით ან ეროვნულით მიდიან საყოველთაოსთან, ანუ კოსმოსურთან. გენიოსს, ამბობს ვაჟა-ფშაველა, როგორც პიროვნებას, ინდივიდს, აქვს საკუთარი სამშობლო, საყვარელი, სათაყვანებელი, ხოლო მის ნაწარმოებს არა.
ვინაიდან იგი მთელი კაცობრიობის კუთვნილება, როგორც მეცნიერება. მეცნიერება და გენიოსები გვიხსნიან გზას კოსმოპოლიტიზმისაკენ, მაგრამ მხოლოდ პატრიოტიზმის, ნაციონალიზმის მეოხებით. ჩვენ ცოტა დრო დაგვრჩა და უმთავრესთაგანი დაგვრჩეს უთქმელი. ვაჟა-ფშაველა ცოტა იდეალისტურად ჩემი აზრით უყურებს სამყაროს განვითარებას და მას კაცობრიობის პრობლემათაგან, აი მოუცილებელ პრობლემათაგან გათავისუფლების პანაცეად აღიქვამს. რაც უფრო ვითარდება სამყარო, მით უფრო მეტი შანსი აქვს მას, რომ ეს პრობლემები გადასძალოს. ნახეთ რას გვეუბნება. განავითარეთ ყოველი ერი იქამდის, რომ კარგად ესმოდეს თავისი ეკონომიკური, პოლიტიკური მდგომარეობა, თავისი სოციალური ყოფის ავკარგი, მოსპეთ დღევანდელი ეკონომიკური უკუღმართობა და უეჭველია, მაშინ მოისპობა, ერთისაგან მეორის ჩასანთქმელად მისწრაფება, ერთმანეთის რბევა, ომები, რომელიც დღეს გამეფებულია დედამიწის ზურგზე. დაფიქრდით აბა ამაზე. დაეთანხმებით თუ არა ვაჟა-ფშაველას? აქვს კაცობრიობას შესაძლებლობა, რომ მართლა ისე განავითაროს თავისი გონებაც, გულიც, წარმოდგენებიც, რომ ყველა ის პრობლემა მოსპოს, რაც დღეს მართლაც ჩამს კაცობრიობას. არა მარტო მაში, როდესაც ეს წერილი იწერებოდა, 100-ზე მეტი წელი გავიდა იმის მერე, არამედ ახლაც. და მინდა გითხრათ, რომ ვაჟა-ფშაველა პირდაპირ გვეუბნება ჩვენ, რომ ვერ წარმოუდგენია ადამიანი, რომლისთვისაც სამშობლო ძვირფასი არ შეიძლება იყოს. ის ამბობს, რომ პატრიოტიზმი უფრო გულის საქმეა და კოსმოპოლიტიზმი უფრო გონებისა. სად გაგონილა მერე ბატონო ვაჟა, შეიძლება მოკრძალებით შევკადროთ მას, რომ გონება და გული ერთი გზით დადიოდნენ. მაგრამ ვაჟა-ფშაველამ ჩვენზე უკეთესად იცის, რომ ეს ოდინდელი ოცნება არის კაცობრიობისა. როგორ თქვა, გახსოვთ, სოლომონ ბრძენმა გონიერი გული, მერე ჩვენმა რუსთველმა გაიმეორა ეს ვეფხისტყაოსანში. გონიერი გული, ნეტავი, როდის შერიგდებიან გული და გონება ადამიანში, საზოგადოებაში, სამყაროში? ეს გვეოცნება ჩვენს უყველას ერთად, მაგრამ ჯერჯერობით სამწუხაროდ განვითარების ამ დონეს ადამიანმა ვერ მიაღწია. ბოლოს ვაჟა-ფშაველა ამბობს, რომ ის ვინც მტრობს საკუთარ ქვეყანას, ის მტრობს კაცობრიობასაც. ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი თეზისი ამ წერილისა და ჩვენ რასაკვირველია უნდა კარგად გავიაზროთ ის არგუმენტები, თუ რატომ ხდება ასე. მოდი დავიტოვოთ ეს არსებით საფიქრალად. კიდევ ერთხელ გულდასმით წავიკითხოთ ვაჟა-ფშაველას პუბლიცისტური წერილი კოსმოპოლიტიზმი და პატრიოტიზმი, დავფიქრდეთ გონიერ გულზე, დავფიქრდეთ იმ არგუმენტებზე, რასაც ჩვენ გვესაუბრება ვაჟა-ფშაველა, და ჩვენ თვითონაც გამოვიტანოთ დასკვნა, ჩვენი პიროვნული დასკვნა. რისი გვჯერა ჩვენ, რომ ეს ორი ცნება ეწინააღმდეგება ერთმანეთს, თუ მეორე რაღაცის გვჯერა, რომ კოსმოსის მოქალაქეობა, სამყაროს მოქალაქეობა არ შეიძლება ეწინააღმდეგებოდეს საკუთარი ქვეყნის მოქალაქეობას? და პირიქით, ჩვენ მუდამ ვეძიებთ ჰარმონიას, მუდამ ვეძიებთ ბედნიერებას. ბედნიერებისთვის არის ადამიანი გაჩენილი ამ ქვეყანაზე და ბედნიერების უფლების რეალიზების შესაძლებლობა აქვს ადამიანს. სხვა საქმეა ამ უფლებას როგორ გამოიყენებს თითოეული ჩვენგანი. ბევრ კითხვას სვამს ეს წერილი, ვეცადოთ, რომ მათზე პასუხები მოვძებნოთ. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, კარგად ზანდებოდეთ.